მოგესალმებით, ეთერში ამ თავარით 11 საათზე ახალამბებს ნეთია ქოქოსაძე გაგაცნობთ. ამ წუთებში პარტია ფედერალისტების წევრის გიორგი ნონიაშვილის საცხოვრებელი სახლის ჩხრეკა მიმდინარეობს. ამოღებულია კომპიუტერული ტექნიკა, წინასწარი ინფორმაციით საგამოძიებო მოქმედებები ატლანტიკური საბჭოს კონტრაქტორ კომპანიასთან დაკავშირებული გამოძიების ფარგლებში მიმდინარეობს, რომლის თანამშრომელიც გიორგი ნონიაშვილის მეუღლეა. ქეთა ციცქიშვილი არკვევს თემის დეტალებს და ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება გისმენთ თეა. ქეთა. Ki, ce ne xlavim copiabit, zust adim sahtan sa dat mim dinare obs chreka jerjerobit, da zust abit, verane ari informatsia su eru gepti mitam rom, samartal dam tsole bi ari an shignit da mim dinare obs samartle brevi procedura bi chuen advokatam konda ramdin metutiani komunikatsia rom omats tkva rom aritsian, arts ojakhis tsavrema da arts ratkma unda advokatma ras ezeben samartal dam tsole bi binashi, tumtsa mat miaqt qolanairi teknika rats aris satskhorebo sakhshi, machoris baushvis laptopits rogorts სამართალ დამცველებმა განუმარტეს, ეს არის გამოძიება ატლანტიკური საბჭოს კონტრაქტორ, რომელიც ატლანტიკური საბჭოს კონტრაქტორ კომპანიას უკავშირდება და ეს კონტრაქტორი კომპანია არის კონცენტრ X-ი და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, მისი ოფისი არის ვაკეში, ვაკე პლაზა შენობაში და იქაც ახლა არის სპეცდანიშნულების სპეცრაზმი შესული. ჩვენ ადვოკატმა გვითხრა, რომ ოჯახი ამბობს, რომ არანაირი კანონსაწინააღმდეგო არ ინახება სახლში და შესაბამისად ვერაფერს იპოვია სამართალ დამცველები და წესი ცულ ცოტა ხანში უნდა და სრულდეს უკვე საგამოძიებო პროცედურები და გვექნება შესაძლებლობა, რომ როგორც გიორგი ნონიაშვილის ფედერალისტების ლიდერს, ასევე მის მეუღლეს სოფო გელავას და ადვოკატს გავესაუბროთ. მე მაყურებელს ვეტყვი, რომ სწორედ სოფო გელავა არის ატლანტიკური საბჭოს თანამშრომელი და როგორც გითხარით, გამომძიებლება განმარტეს, რომ სწორედ ამ საბჭოს კონტრაქტორი კომპანიასთან დაკავშირებით, მიმდინარე გამოძიებასთან დაკავშირებით შევიდნენ მათ საცხოვრებელ სახლში. დაახლოებით ალბათ 1 საათი საათნახევარია, რაც საგამოძიებო უწყების წარმომადგენლები იმყოფებიან ნონიაშვილისა და გელავას სახლში და როგორც გითხარით, მეაქვს ტექნიკა, რაც არის ამ რაც აქვთ მათ სახლში. კიდევ რას ეძებენ არ ვიცით, იმიტომ რომ ადვოკატმა გითხრა, რომ ამ ტექნიკის გარდა კიდევ რაღაცას ეძებენ და მიმდინარეობს ჩხრეკა. ჩვენ რა თქმა უნდა გვექნება შესაძლებლობა, რომ უფრო მეტი დეტალი ამ საგამოძიებო პროცედურის დასრულების შემდეგ მივიღოთ. ველოდებით რა თქმა უნდა აქ ჩვენ საცხოვრებელი სახლის კართან, როგორც გამომძიებლები ის გამოსვლას და ჩვენ ვიცით, რომ ფინანსური პოლიცია არის შესული მათთან, ასევე ნონიაშვილს და მის მეუღლეს სოფო გელავას. ეს არის ინფორმაცია, რაც ჯერჯერობით ამ ეტაპისთვის გვაქვს და რაც არის გავრცელებული თავად გიორგი ნონიაშვილის მხრიდან. მან ატვირთა ფოტოები სოციალურ ქსელში, იმის დამადასტურებელი თუ რა ხდება მასთან სახლში. როგორც გითხარით, ამ საგამოძიებო მოქმედებებს ესწრება მათი ადვოკატი შოთა თუთბერიძე. შესაბამისად, სულ ცოტა ხანში ალბათ უფრო მეტი დეტალი გვეცო დინება, ვრჩებით რა თქმა უნდა ადგილზე და ველოდებით ჩხრეკის დასრულებას. მადლობა ქეთა. ქეთა ციცქიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში პარტია ფედერალისტების წევრის გიორგი ნონიაშვილის საცხოვრებელ სახლში მიმდინარე ჩხრეკის დეტალებით. განაგრძობთ გამოშვებას თავდასხმა და ფიზიკური ანგარიშზორება ოპონენტებზე. პარტია საქართველოსთვის წევრს ლევან გოგიჩაიშვილს 20-მდე პირი თავს დაესხა და ფიზიკურად გაუსწორდა. შემთხვევა გუშინ საღამოს იმ დროს მოხდა, როცა პოლიტიკოსი მეტროთი გადაადგილდებოდა. პარტიაში აცხადებენ, რომ მომხდარი პოლიტიკური ნიშნით ანგარიშზორებაა და ოპონენტების წინააღმდეგ და ბიძინა ივანიშვილის მუქარის პირდაპირი შედეგია. თავიდან ბოლომდე იყო პროვოცირებული. აი როგორც ერთ-ერთ ინტერვიუში თქვა ბიძინა ივანიშვილმა, რომ მე გავათამამეო. როგორც ჩანს, მარტო კობახიძე და ის არ გაუთამამებია პარტიის პარლამენტის თავმჯდომარე. როგორც ჩანს, თავის ზონდერებამდე და აქტივისტებამდე არის ეს გათამამება ჩასული, მაგრამ ყველან გონიათ, რომ რაღაცა გათამამებულები არიან, მაინც არანის შანსი არ აქვს და ამ ადამიანებს მოუწევს პასუხისმგებლობა. მე ხა ვამბობ საჯაროდ, რომ მე ამ ადამიანებს არ ვაპატიებ გამორიცხვნი. ძალიან ცდებიან თუ ფიქრობენ, რომ ამ პარტიას და მით უმეტეს ესეთ მებრძოლ ადამიანს, როგორც არის ლევან გოგიჩაიშვილი, შეაშინებენ ადამიანით, რომელიც კოლბით გადაადგილდება და ჩაწერილი ტაშით გადაადგილდება და ეს მხდალი ბიჭუბჭები ახოვია გარშემო, რომლებსაც მუქარის გარდა არანაირი პოზიტიური დღის წესრიგის შექმნის რესურსი აღარა აქვთ. ეს არის დამარცხებული პოლიტიკური პარტიის ქცევა, ამითი ამ პარტიას ვერ შეაშინებენ, თმის ღერი ვერ ჩამოვარდება პარტიის ვერცერტ წევრს და 26 ოქტომბერს
გაფორმდება მათი მარცხი. ჩვენ ამას უკავშირებთ სიძულვილის იმ ენას, რომელიც სულ რამოდენი ორი დღის წინ თუ გუშინ იყო ეს ივანიშვილი დაჯდა იქ ეთერში და იქიდან გასამართლებით დაემუქრა ჩვენს გუნდს და პირდაპირ თქვა, რომ აი ამ მთელი სიძულვილის ენის უკან და მისი ავტორი არის თვითონ და ადამიანები, რომლებსაც განსხვავებული აზრი აქვთ, უბრალოდ მტრებად გამოაცხადა და რა თქმა უნდა ეს მცდელობები, რომ დაგვაშინონ ჩვენ ან ლევანი დააშინონ, ადამიანი, რომელიც ყოველთვის ნაციონალური მოძრაობის დროსაც აი ამ მოძალადეებს ებრძოდა ყველგან, რა თქმა უნდა ვერ დაგვაშინებენ. Da, kidev ertit tavdasxma oponentebze Guriashi moxta Ozurgetshi ertianoba natsionaluri mozraobis tsarmomadgenlebs tavs indros daeskhnen rotsa isini saarchevno plakateps akravdren opozitsionerebs plakatebis gakuris sashvalebas tavdasxmelebi aradzlevdnen da sitqoer sheurotsqopas aqenebdnen. Opozitsiur gaertianebashi ambobeln rom tavdasxmis ert-erti figuranti Chidaobis Guriis Federatsiis prezidenti Guga Tsintsadzea. Shenakhavinebdi am plakatebs? Ava saidan gashti ak? Shasi dao? Dadi gogo moshorde. Plakateps ro gvixeven ak? Modit. Shemtkhovis adgirze bzandeba batoni Guga Tsintsadze, ert-erti zonderi. Romelsats iqenes sheni. Kargia, midi Guga, midi. Dati shen. Qocho. Politsiasats esmis albat, kha? Guga, modi. Politsiasats esmis sitqvere sheuratsqoba memgonia ra? Modi. Guga Tsintsadze. Mozala de zonderi. Moșdaobis federațiidan. Adgilze imqopeba. Astormetchi saris ganxortsielebidan zustat 3 tsutshi adgilze moida adgilobrivi zonder moçidaobis dadgupeba. Batoni Guga Tsintsadze, romelis aris gegeshidzeebis adgilobrivi saqrdeni da ძალიან ხაზგასასმელი ამბავი ის არის, რომ ეს სუსი პოლიცია და ეს მოძალა და ზონდერები არიან თანხვედრაში ერთმანეთთან. იყო მუქარა, რომ რას იზავენ იმ შემთხვევაში თუ ოცნება გაიმარჯვებს და მუქარა იყო მათ შორის ტელეფონის გადარეწვის. ეს მოძალა და ზონდერები ადგილიდან გააპარა პოლიციამ. ქართული ოცნება არის შეშინებული და პანიკაში, აგონიაში, პლაკატების გაკრუსიც კი ეშინია. ზონდერები ადგილობრივი აქ თავს დაესხნენ ჩვენ წარმომადგენლებს და ნაცვლად იმისა, რომ პოლიციას მოეხდინა რეაგირება, გააპარეს ხელისუფლება, ზონდერები და ქართული ოცნება მოქმედებს ერთად. შეშინებულია ხელისუფლება და ძალიან მალე დავასრულებთ ქართულ ოცნებას. საქართველო ევროპა ჩვენს ევროპულ წიაღს მხოლოდ საარჩევნო ბიულეტინი გვაშორებს, ეს ბრძოლა მოგებული გვაქვს და 26-ში უბრალოდ უნდა გავაფორმოთ. ასეთია კოალიცია ცვლილებისთვის შემაჯამებელი ყრილობის მთავარი გზავნილები. საარჩევნო კამპანიის დასკვნითი ღონისძიება სამეგრელოში საგანგებო ჩერჩეულ ადგილზე დროებით ოკუპირებული აფხაზეთის მიმდებარე სოფელ ინგირში გაიმართა. გადამწყვეტ არჩევნებამდე 3 დღით ადრე გაერთიანების ლიდერებმა ათასობით მხარდამჭერს რეფერენდუმად ქცეულ არჩევნების მნიშვნელობასა და მასში საზოგადოების ჩართულობაზე საუბრნენ და მოუწოდეს მონაწილეობა მიიღონ არჩევნებში და საკუთარი ევროპული არჩევანი 26 ოქტომბერს ოფიციალურად გააფორმონ. ჩვენი გზა არის ერთადერთი მიმართულებით და ეს მიმართულება არის ევროკავშირი. გამორიცხულია, არ არსებობს შანსი, არ არის რომ ჩამოყვანილი მარშუტკებით მოყვანილი თავისი ნების საწინააღმდეგოდ მოყვანილი პლეტებ გადაფარებული ადამიანები მოერიონ ათასობით ადამიანს, რომელიც თავისით ჩამოვიდა, რომელსაც სკამები არ ეყო და ფეხზე დგას და რომელიც ამბობს: გამარჯობა აფხაზეთო, შენი მომავალი ჩვენია. მაგარი ამბავი არის ის, რომ ჩვენ 26-ში აუცილებლად ვიმარჯვებთ. ვიმარჯვებ! თული ამბავი არის ის, რომ ჩვენ ეს ხმები უნდა დავიცვათ, ჩვენ არჩევნები უნდა გავაფორმოთ და ყველაზე რთული ამბავი არის ის, რომ შვიდობა, როგორც ჩვენ გვეუბნებიან, რომელიც თვითონ არ არის და სინამდვილეში კი საზოგადოებაში სიმშვიდე უნდა შევინარჩუნოთ. გამარჯობა აქ არის თქვენ შორის. გამარჯობა არ არის იქ, სადაც ხალხი მოყავთ ძალით. გამარჯობა არ არის იქ, სადაც ხალხი ლაპარაკობს იმას, რასაც არ ფიქრობს. გამარჯობა არ არის იქ, სადაც ხალხი უსმენს იმას, რაც არ მოწონს. გამარჯობა არის აქ, სადაც არის წრფელი გული, სადაც არის ნამდვილი გზნობა, სადაც არის პატრიოტიზმი და სადაც არის ნამდვილი საქართველო. გვესმის რა ხდება
ენგურს გაღმა ქართველების გულებში. Ჩვენ გვესმის მათი მაჯისცემა, მათი ხმა, მათი მაჯისცემა, გულისცემა გვესმის. Ჩვენ მალე ვიქნებით ერთად, ჩვენ ვიქნებით ძლიერი ქართული ევროპული სახელმწიფოს ფარგლებში ფიზიკურათაც ერთად. Ძალიან მალე ჩვენ კეთს არ მოხვით, რა თქმა უნდა. Ჩვენ ბრძოლას არ შევწყვეთ. ერთმანეთს გადავეხვევით. ეგულს გაღმა ყოფი ქართველები და გამბოყვა ქართველები და მერე ყველა ერთად ვიდგით. გამარჯობა ძლიერ ერთიან ევროპულ საქართველოს. ელი ცივილიზებული სამყარო გვიყურებს 26 ოქტომბერს ჩვენ. Გვიყურებს ჩვენ, არა ქვეყანას, არამედ ხალხს და ელოდება რომ ნახოს რას გადავწყვეთ, რა გადაწყვეტებას მივიღებთ ჩვენ. მთელი ამ ქვეყნის ისტორია არის თავისუფლებისთვის ბრძოლა. ჩვენ ან ვიყავით დასავლური ცივილიზაციის ნაწილი, ან ვიბრძოდით, რომ გავხდარიყავით დასავლური ცივილიზაციის ნაწილი. ეხლა გვაქვს ისტორიული შანსი, რომელიც გავსი. Ამ ქვეყანაში არც ერთ თაობას არ ქონია არასდროს. ეს ახალგაზრდები აქროსდანან ამად ჯიბეში 5-6 წელიწადში ედებათ ევროკავშირის პასპორტი, რომელიც გაუხსნის ყველა კარს ამ სამყაროში. ყველა კარს. Და მე პირველში ამას ვაკეთებ ჩემი სამი შვილისთვის. შეიძლება არ მოგწონდეს არცეთი პოლიტიკოსი, არცეთი პოლიტიკური პარტია, გეძიზღებოდეს პოლიტიკა, არ მოგწონდეს ჩვენი წარსული, ყველაფერი შევარა. ეს არჩევანი ხო ძალიან ნათელი რო, ათეთ არის ნაგავი და ათეთ არის თავისუფლება. როგორ შეიძლება ამას ვინმე ვერ ხედავდეს, ისაც ოდნავ საღი აზრია. მიუხედავად ყველანაირი წინააღმდეგობისა, ჩვენ გვაქვს დამოუკიდებელი და თავისუფალი სახელმწიფო. ჩვენ ის მოგწეს, გადმოგწეს საკუთარი მსხვერპლის ფასად. ეს არ არის საჩუქარი. ეს არ არის საჩუქარი და ეს არ არის არაფრის გარანტია. ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა და უდიდესი ვალი იმ ადამიანების მიმართ, ვინც ამისთვის იბრძოლა. შესაბამისად, 26 ოქტომბერს ჩვენ მომავალ თაობებს ვეუბნებით, რომ ჩვენ და ეს თავისუფლება კი არ მივიღეთ უბრალოდ, მოუთხილდით, გავამყარეთ, შევქმენით და გადმოგეცით ევროკავშირის სახით. დღეს არის დრო. გავაცნობიენ როთ ინდივიდუალური პასუხისმგებლობა ჩვენი ქვეყნის წინაშე. რადგანაც დღეს შენ, მე, ჩვენ ყველანი ერთად ვართ ძალა, რომელიც შექმნის არსით ევროპულ, თავისუფალ, დამოუკიდებელ, ძლიერ საქართველოს. საქართველოს ხუთჯვრიან დროშასთან ერთად ყოველთვის ამაყად იფრიალებს ევროკავშირის მარცხლავებიანი დროშა, რადგანაც ჩვენ ყოველთვის საქართველო იყო, არის და იქნება ევროპა. ორი დღე გადამწყვეტ არჩევნებამდე 26 ოქტომბერს რეფერენდუმად ქცეულ ისტორიულ არჩევნებზე მოსახლეობამ საკუთარი პროევროპული არჩევანი ოფიციალურად უნდა გააფორმოს. გადამწყვეტი არჩევნების როგორც ისტორიული შანსის მნიშვნელობაზე საუბრობენ საზოგადოებისთვის კარგად ნაცნობი სახეები, ისტორიკოსები და ფილოსოფოსები. მოქალაქეებს კენჭისყრაში მონაწილეობისკენ მოუწოდებენ და ამბობენ, რომ სწორედ 26 ოქტომბერი იქნება საქართველოს უახლეს ისტორიაში გარდამტეხი, რადგან სწორედ ამ არჩევნების შედეგზეა დამოკიდებული ჩვენი ქვეყნა ის შემდგომი განვითარების პერსპექტივა. ჩვენც დამნიშნული ამბავი ხდება ახლა, ორი რაღაცის გადაწყვეტა ხდება. ერთი მხრივ სად ვეკუთვნით, როგორც სახელმწიფო, რომელ ალიანს, რომელ კოალიციას და ცალსახად ევროპა არის ჩვენი არჩევანი. მეორე მხრივ არის გადასაწყვეტი რა ტიპის სახელმწიფოში მინდა ცხოვრება, იმიტომ რომ ეხა რა ტიპის რამოდესაც გვთავაზობს ქართული ოცნება არის ის, რასაც ჩვენ უთხარით უარი 1991 წელს. კლავაც კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, რომ ის დაპირება რაც აქვს ქართული ოცნებას, რომ ავტორიტარული ტიპის სახელმწიფოს დააფუძნებს საბოლოოდ, ჩვენ ეს არ მოგწონს და ჩვენ ამას უარს ვეტყვით. ეს არ არის ჩვეულებრივი არჩევნები, ანუ ეხლა რომ არ ვირჩევთ ხელისუფლებას 4 წლით. ეს არის თაობრივი მნიშვნელობის არჩევნები, რომელიც შემდგომი 10 წლეულების მანძილზე განსაზღვრავს როგორც საქართველოს ორიენტაციას, ასევე ბევრი ადამიანის უფლებას იცხოვროს ამ ქვეყანაში და მიაღწიოს წარმატებას. ეს არის რეფერენდუმი და თუ ჩვენ ჩაგვითრიეს რუსულ სივრცეში, იქიდან ვეღარ ამოვალთ, შეიძლება მთელი თაობა ან მეტი. თეთრი სახლის მრჩეველი ეროვნულ უსაფრთხოების საკითხებში ჯეიკ სალივანი საქართველოში მოახლოებულ არჩევნებთან დაკავშირებით დასმული კითხვის პასუხად აცხადებს, რომ შეერთებული შტატები კვლავ შეშფოთებულია დემოკრატიული ინსტიტუტების ტრაექტორიისა და საარჩევნო პროცესის გამო. სალივანმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ საქართველოს მომავალი 26 ოქტომბრის არჩევნებზე ქართველმა ხალხმა თავად უნდა გადაწყვიტოს.
ჩვენ ძალიან ნათლად გავაჟღერეთ ჩვენი შეშფოთება საქართველოს საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით და დემოკრატიული ინსტიტუტების ტრაექტორიასთან დაკავშირებით და ძალიან შეშფოთებულები ვართ. საბოლოო ჯამში საქართველოს მომავალი ქართულ ხალხზე უნდა იყოს დამოკიდებული და ეს თავისუფალი და სამართლიანი პროცესით უნდა გადაწყდეს. ფიქრობ, საქართველოში არავის სურს საკუთარი ქვეყნის გირაოთი სხვა ქვეყნისთვის გადაცემა, მათ შორის ჩინეთისთვის. Ჩვენს ქვეყანაში არსებულ პროცესებთან დაკავშირებით მორი განცხადებას აქვეყნებს შეერთებული შტატების ჰელსინკის კომისია და ქართველი ხალხის პროდასავლური მისწრაფებების მიმართ მხარდაჭერას კიდევ ერთხელ აფიქსირებს. განცხადებაში საუბარია ორპარტიული კანონპროექტის მეგობარი აქტის შესახებ, რომლის მიზანი საქართველოში დემოკრატიის, ადამიანის უფლებებისა და კანონის უზენაესობის გაძლიერება. Maiში შეერთებულ შტატებსა და ქართულ ხალხ შორის მეგობრობის აღიარების ნიშნად ჰელსინკის კომისიამ მეგობარი აქტი წარადგინა. ორპარტიული კანონპროექტი საქართველოში დემოკრატიის, ადამიანის უფლებებისა და კანონის უზენაესობის გასაძლიერებლად. მაშინ როდესაც კანონპროექტი წარმომადგენელთა პალატის საბოლოო კენჭის ხრასელის უნდა გავაგრძელოთ ქართული ხალხის ძალისხმევის მხარდაჭერა, დაიცვან საკუთარი დემოკრატია და გააგრძელონ ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ საკუთარი არჩეული გზა. ამერიკის შეერთებული შტატები უახლოეს დღეებში სანქციების ახალ ტრანშს გამოაცხადებს. ინფორმაციას ვაშინგტონში მომუშავე ჟურნალისტი ალექს რაუფოღლუ სოციალურ ქსელში ავრცელებს და წერს, რომ თეთრი სახლის ინფორმაციით შტატების სანქციების ახალი ტრანში უკრაინაში რუსეთის ომის ხელშემწყობ იმპირებს შეეხება, რომლებიც რუსეთის ფარგლებს გარეთ იმყოფებიან. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. თავი პირდაპირ ეთერში 12 საათზე დაბრუნდება. მანამდე შეგიძლიათ ახალ ამბებს თვალი ჩვენს ვებგვერდზე ადევნოთ. თავი წერტილი TV. მე ხვალ ამდე გებშტობებით.